მოც ოქტომბერს ჩვენ კიდევ ერთხელ შევიკრიბებით იმისთვის, რომ თქვათ ის, რაც კონსტიტუციაშიც გვიწერია, თქვათ ის, რაც ქართულ ხალხსაც არაერთხელ უთქვამს, რომ ეს ქვეყანა საქართველო ირჩევს ევროკავშირს. ჩვენ გაზაფხულზეც ბევრჯერ შევიკრიბეთ, ვამბობდით, რომ ჩვენ ამ ქვეყანაში არ ვიცხოვრებთ რუსული წესებით, რუსული კანონებით, რომ ჩვენი მომავალი მხოლოდ ევროკავშირშია. 20 კიდევ ერთხელ შევიკრიბებით, ხუთი სხვადასხვა ლოკაციიდან დაიძრება ხალხის მასა და გავერთიანდებით აუცილებლის მოედანზე შვიცადზე და კიდევ ერთხელ ძალიან ხმამაღლა გავაჟღერებ იმას, რომ ჩვენი მომავალი, რომელიც ერთ კვირაში ძალიან ძალიან მნიშვნელოვნად უნდა გადაწყდეს, არის დასავლეთისკენ მიმავალ გზაზე. ჩვენ ხედავთ, რომ აი ზაფხულიდან მოყოლებული ხელისუფლება მართლა არის რაღაცა კომის ან აგონიის პირობებში და მათ არიციან უბრალოდ რა გააკეთონ, იმიტომ რომ ამოწურულია სრული არსენალი, რაც მათ გააჩნიათ იმისთვის, რომ მოსახლეობა დაარწმუნონ თითქოს მათაც სურთ ევროპა. ჩვენ ან ხედავთ იმას ძალიან კაფიო განაცხადს ჩვენი ევროპელი მეგობრებისგან, ევროკავშირის ელჩისგან, რომ წელს ამ კანონის მიღების შემდეგ საქართველოს ევროკავშირისკენ გზა არის შეჩერებული და ეს გზა შეჩერებული არის ევროკავშირის 27-ვე წევრი ქვეყნის მიერ ერთსულოვნად. ჩვენ ძალიან აშკარად ვიაზრებთ იმას, რომ ეს განაპირობა ქართული ოცნების მართლობამ და თუ ჩვენ გვსურს ევროკავშირი, შესაბამისად ჩვენ აუცილებლად უნდა წავიდეთ არჩევნებზე. წინა წელს ევროკავშირმა ჩვენ მოგვანიჭა კანდიდატის სტატუსი მიუხედავად ხელისუფლების ამიერ გადადგმული ნაბიჯებისა, რადგან ჩვენ დავანახეთ ევროკავშირის მათ შორის რუსული კანონის წინააღმდეგ აქციებზე, რომ ჩვენ გვსურდა ევროკავშირი წელს, თუ ჩვენ გვინდა ამის გაკეთება, ეს უნდა გავაკეთოთ არჩევნებზე.